ქვეჭირს ოსნათლები ვარ და ხედავი პრობლემა მაქვს. 4 თვის ვიყავი, აი ეს თვალები გამიზგა და აქედა ვერაფერს ვერ ვხედავ. პროტეზი მიზის შუშის თვალი. აქეთ ვხედავ ოღონ ცოტას. მე მცირეს ხავ ხედავ ძალიან ცოტას, რომ მე უღლეს უკეთეს მხედველობა აქვს ჩემზე. ასვლა ან მოსვლა საბუთებთან დაკავშირებით, გადაადგილება რაღაცა. უფრო ეს არის და მე შიდა საქმეები მავალია. პატარას კიდე კატარაქტა აქვს, მულიც რავი, მურსაც უჭირს გადაადგილება. პირველი ჯგუფი აქვს, იმიტომ ხედველების პრობლემა აქვს. ჩვენ ვართ ამჟამად ქირით ვიმყოფებით, იმიტომ რომ ბავშვების გამოც რომ ბავშვებს ლექიმებთან უწევთ სიარული კონსტატაციები. ცარიელა ბინაში შემოვედით. ჭიქები და თეფშები და ქვავი და ასეთ რაღაცები გელაკია აი აქ. და კაი იქნება რომ კარადა გქონდეს, ამ გაზიდან ორი კამფორა არ მუშაობს. დუში არის, მაგრამ ეს დუში გიჭირს ხოლმე ხელით. ვერ ვამაგრებ, ნელია გადავლება და ხალხში ჭერა ერთად. აი ქირის ფული, კომუნალური, ხან წამალი, ხან პამპერსი, ელემენტარული აი ყოფილა ისეთი მომენტი, რომ პურის ფულიც არ მქონია. იქ დაგვეხმარონ, რას გაიმეტები, რაც ექნებათ, რომ დაგვეხმარონ და იმითი შემოგვაშენ ხელი. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.